როგორ გავითარდება პროცესები ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის გათავისუფლების შემდეგ და შევა თუ არა ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში? Ამ თემებზე ვისაუბრებ ჩვენს სტუმართან, სოზარ სუბართან, პარლამენტის რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტის თავმჯდომარე. გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონ სოზარ, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ პასუხობთ ქრონიკის შეკითხვებს. Ბატონ სოზარ, მოგესალმებით. მაყურებელს მადლობა მოწვევისთვის, მაგრამ სანამ კითხვაზე გადახვალთ, უბრალოდ აი მართლა რო ძალიან უცნაურ ვითარებაში ვცხოვრობთ, იმიტომ რომ აი ზუსტად ახლა ვისმენდი თქვენ სიუჟეტებს და ძალიან მნიშვნელოვანი თემები წამოვიდა, მათ შორის ის 9 მილიარდიანი პროგრამა, რომელიც პრემიერის ინიციატივით წამოიწყო. ხვალე კახეთში მიდის ინფრასტრუქტურის მინისტრი, სავარაუდოდ მეც ვიქნები, დასავლეთ საქართველოში უკვე იყო, ტენდერების გამოცხადება დაიწყო, ან თუნდაც აი 2000 ფერმერთან დაკავშირებული რო გამარტივებული წესით მიწებს შეიძენენ. აი სერიოზული თემებია, რომელიც კონკრეტული ადამიანების ბედის გადაწყვეტას ეხება და ამ დროს ჩვენ ვაცხადებს, რომ მთავარი პოლიტიკური მოვლენა თორმე არის ადამიანი, რომელიც ჯერ რაღაცა ჭინჭყლობდა, რომ არ გადავიხდი და ნურსნურავენ გაბედავს, გადამიხადოს გირაო ვეფესპეს აგენტი. თუმცა გახდა ეს თემა სამწუხაროდ, ბატონ სოზარ. გაბედავსო და დღეს გამოვიდა გარეთ ეხლა და ეხლა გახდა თურმე მთავარი თემა, აი მართლა საოცრება. თუმცა ერთ-ერთი მთავარია პოლიტიკური, ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური თემაა უდაოდ ნიკომელიას გათავისუფლება, ესე შეიქმნა ყოველ შემთხვევაში და მოყვა ამ თემას ისეთი აჟიოტაჟი და გამოხმაურება, რომ შესაბამისად მართლაც რომ გახდა. კარგით, გადავალ შეკითხვაზე, ბატონ სოზარ. თუმცა ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორი მთავარი თემა იყო ვანომერაბიშვილის გათავისუფლება. მე მგონი მთელი ოპოზიციური სპექტრი ეახლა ციხის კარებთან თაყვანისცეს, მუხლებზე დავარდნენ ოსანაო მღერეს და მეორე დღეს შეიძლება კიდევ ვინმეს ახსოვდა და მესამე დღეს აღარავის არ ახსოვდა და დღემდეც არ მგონია რომ ვინმეს ახსოვდეს ვანომერაბიშვილი, ვინმე ახსენებდეს მის სახელს მის ოჯახის წევრების გარდა და თუნდაც იცოდეს სად არის და გასაგებია. თუმცა მოდით დაგისვამთ შეკითხვას, პირველ შეკითხვაზე გადავალ. ნიკა მელიას ადვოკატები, ბატონ სოზარ, და ნაციონალური მოძრაობის წევრები ზოგადად ამბობენ, რომ დღეს ხელისუფლება ერთგვარად იძულებულია, რომ დაასრულოს ნიკა მელიას პოლიტიკური პატიმრობა. სწორედ პოლიტიკურ პატიმრობას უწოდებენ ისინი ნიკა მელიას საპატიმროში ყოფნას. თქვენ როგორ შეაფასებთ მელიას ციხიდან გათავისუფლების ფაქტს და ასევე აქვე კითხავთ, ევროკავშირი გირაოს გადაუხდი და პოლიტპატიმარს? ქონი შეფასება როგორია? ის პოლიტიკური თვითპატიმრობა ალბათ ყველაზე სწორი შეფასება იყო, იმიტომ რომ ეს ხომ მართლა პოლიტიკური თვითპატიმრობა. ადამიანი რომელმაც თქვა რომ კანონს არ დავემორჩილებიო, ადამიანმა რომელმაც თქვა რომ არ გავიკეთებო სამაჯურსო, ადამიანი რომელმაც თქვა არ გადავიხდი გირაოს და კანონი არ მაინტერესებსო, ნურცნურავენ გაბედავს რომ გირაო გადამიხადოსო, იმიტომ რომ ვინც გადაიხდის იქნება FSP-ს აგენტიო. ადამიანი რომელიც ამბობდა რომ მე მხოლოდ იმ შემთხვევაში ბოლოს ვითომ რომ მოიღო მოწყალება და წამოვიდა დათმობებზე, ვითომ მხოლოდ იმ შემთხვევაში დავთანხმდები გირაოს, თუ კი პარლამენტიდან იქნება გამოწვეული კანონპროექტი ამნისტიის შესახებ, საბოლოოდ მიხვდა რომ ეს ყველაფერი იყო ძალიან ცუდ თამაში, იყო ჩათრეული და მის განულებას ემსახურებოდა მისდაც სააკაშვილისგან და საბოლოოდ დათანხმდა შეთანხმებას, რომელიც მიღწეული იქნა მისი მონაწილეობის გარეშე და მისი პარტიის მონაწილეობის გარეშე, იმიტომ რომ მის პარტიას არ მიუღია მონაწილეობა იმ შეთანხმებაში, რაზეც ჩვენ და ზოგიერთ ოპოზიციურ პარტიამ მოვაწერეთ ხელი. რა იყო ევროკავშირის მიზანი? ევროკავშირს არ ეხათრება თქვაც რომ ვიღაც არის პოლიტპატიმარი, როცა ამას ისინი ხედავენ. ეს არაერთი ჩვენ მეზობელ ქვეყანასთან მიმართებაში მათ გაუკეთებიათ, უკრაინასთან მიმართებაში, ისა კაცრად ბელორუსიასთან მიმართებაში, რუსეთთან მიმართებაში, საქართველოსთან მიმართებაში. ერთადერთი რაც მათ აინტერესებდათ და აწუხებდათ, ეს იყო რომ უნდოდაც სტაბილურობა ყოფილიყო ქვეყანაში, რომელიც არის ევროკავშირის პარტნიორი და აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნებს შორის ყველაზე დაწინაურებული ქვეყანა, სწორედ ასე ახსენებენ საქართველოს. უნდოდაც რა ყოფილიყო პოლიტიკური სტაბილურობა და ამ პოლიტიკური სტაბილურობისთვის მნიშვნელოვანი იყო სწორედ რომ შევწყვიტოთ მართლა რაღაც უაზრო თემებზე ლაპარაკი, შევალთ თუ არ შევალთ პარლამენტში და ასე შემდეგ და შეუდგეთ საქმის შესრულებას. და სწორედ ამიტომ იყო რომ არა ევროკავშირმა, არამედ ევროკავშირში დაფუძნებულმა ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, ეს თანხა გადაურიცხა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ, რომელმაც ჩარიცხა ნიკა მელიას მისი თანხმობით, ბუნებრივია, ჩაურიცხა ნიკა მელიას გირაო და ნიკა მელია გამოვიდა გარეთ. ის რომ თანხმობა არ ხშირდებაო, ეს ფორმალური თვალსაზრისით ნიკა მელიას ხელმოწერა აქ ბუნებრივია არ ფიქსირდება, მაგრამ მას რომ მარე თქვა რომ კი ბატონო
როგორ ჩანს მართლა ვერ გამოვდივარ თუ არ გადამიხდის და ამიტომ გამოვალო ეს რო არეთქო მაშინ ბუნებრივია რომ არავინ არ გადაუხდი და მას და ძალად არავინ არ გამოიყვანდა ციხიდან მაგრამ ყველა მისი სიტყვა გაცუდდა კი ბატონო თუმცა შეცვალა ნიკა ამელიამ პოზიცია და დათანხმდა ის ევროკავშირის გირაოს მოდით ვისაუბროთ ახლა რა იყო ევროკავშირის გირაოსაც დათანხმდა და თან ისე რომ ამნისტიის გაწევაზე თავისი პოზიციას მე მგონი უკან წაიღო აღარ ახსენებს ყოველ შემთხვევაში და რაც კიდე თქვას მან ჩვენ მაინც მივიღებთ ამნისტიას და მივიღებთ იმ ფორმით როგორი ფორმითაც პარლამენტის შეთანხმდება ნაციონალური მოძრაობის შემოსვლამდე თუ შემოსვლის მერე გასაგებია ბატონ სოზარ რა იყო შემოსვლით აუცილებლად შემოვა კი ბატონო რა იყო ნიკამელიას პატიმრობის მიზანი ეს იქნება ჩემი შემდეგი შეკითხვა თქვენ თანაგუნდელები ხშირად ამბობენ რომ ნაციონალური მოძრაობის ჩანაფიქრი ამ პროცესებით ნიკამელია გამხდარიყო გმირი აი სწორედ ეს იყო ეს ჩანაფიქრი ხო და არ განხორციელდა ესე ამბობენ თქვენი თანაგუნდელები თქვენი აზრით რა მიზანი ჰქონდა პატიმრობას აი ამ თემაზე რო ვისაუბროთ გამხდარიყო ეს ერთიანი ოპოზიცია ის ლიდერი თუ ეს მისი მიზანი იყო ქვეყანაში ხელოვნურად შექმნილიყო არეულობა და კრიზისი. დესტაბილიზაცია იყო მთავარი მიზანი, ჯერ კიდევ არჩევნებამდე გაცხადებული, არჩევნებამდე ნაციონალური მოძრაობა და მისი ლიდერი, ერთადერთი ლიდერი და არავით არის ნიკამელია და სხვა ლიდერი ამ პარტიას არ ახავს, ერთადერთი ლიდერი რომელიც დღეს არის უკრაინაში, მიშა სააკაშვილი, ამბობდნენ რომ ისინი რომ არჩევნები გაყალბდება და ისინი არავის არ შეარჩენენ არჩევნების გაყალბებას და ისინი მოაწყობენ რევოლუციას. რევოლუციისთვის ემზადებოდნენ ისინი და არა არჩევნებში გამარჯვებისთვის, იმიტომ რომ ძალიან კარგად იცოდნენ რომ არჩევნებში წააგებდნენ. როცა ამას ვერ მიაღწიეს, შემდეგი მათი მიზანი, ანუ არეულობას ვერ მიაღწიეს და დესტაბილიზაციას ვერ მიაღწიეს, მაშინ ისინი გაჯიხდნენ და არ შემოდიოდნენ პარლამენტში ითხოვდნენ ჩვენ გვარო შეგვეწყვიტათ მანდატები, თუმცა მათ არ მივეცით პარლამენტის საბოტაჟის უფლება და არ შეგვეწყვიტეთ მანდატები. ამის შემდეგი ნაბიჯი იყო აი სწორედ ეს სამაჯურის მოხსნა, ვითომ კანონისადმი დაუმორჩილებლობის გამოცხადება. აქ უკვე ნიკამელია შეაგულიანეს მისამავე თანაპარტიელებმა და პირველ რიგში მიშა სააკაშვილმა, იმედი ჰქონდათ რომ თუ ნიკამელია შევიდოდა ციხეში, ამას მოჰყვებოდა ძალიან სერიოზული საერთაშორისო რეაგირება და საერთაშორისო წრეხი საქართველოს და შიგნითაც გამოსვლები დაიწყებოდა, თუმცა არც ეს არ მოხდა. საერთაშორისო შიგნით საერთოდაც ორი კაცი არ გამოსულა მართლა გარეთ ამის გამო აქციებზე, ხოლო რაც შეეხება საერთაშორისო, საერთაშორისოდან იყო ორი ტიპის განცხადებები და სიგნალი. ეს პირველი იყო, რომ დიახ, ნიკამელი არის დამნაშავე, მან დააშავა, არავის არეპატიება ამის მოხსნა, რა ქვია, სამაჯურის და კანონისადმი უპატივცემლობის გამოხატულება, ეს თქვა ძალიან კაფეოდ ევროკავშირში, არერთი ევროპარლამენტარისგან თუ თვითონ ევროკავშირის ოფიციალურ პოზიციებშიც ესე იყო და ითქვა ძალიან კაფეოდ სახელმწიფო დეპარტამენტის თანაშემწისგან, ბატონი ჯორჯ კენტისგან. თუმცა იქვე ითქვა, რომ ის, როდესაც მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი არის ციხეში, ეს არის ძალიან ცუდი, როდესაც მისი დაკავება ხდება, ვთქვათ, რაღაც ესეთი გარკვეული დიდი ძალის მობილიზებით, ეს არ არის ჩანს ლამაზად და ნუ შესაბამისად იყო მცდელობა, დახმარება ჩვენი მეგობრების მხრიდან, რომ რაღაცნაირად გადაწყვეტილიყო ეს ერთგვარი არეულობის მცდელობა. ეს დამთავრდა წარმატებულად, თანაც ისე, რომ ნიკამელიამ და მისმა ნიკამელია და მისი პარტია იძულებული გახდნენ, რომ ყველა თავისი სიტყვა უარეყოთ, ყველაფერი წაეღოთ უკან და საბოლოოდ გამოვიდა ისე, რომ, ნუ, რა ვიცი, მართლა როგორც პოლიტიკურად მოახერხა ამ შემთხვევაში, რომ გაენულებინა თავისი თავარი მოწინააღმდეგე თავისსავე პარტიაში. გასაგებია, ბატონ სოზა, როგორ გავითარდება ახლა უკვე პროცესები ნიკამელიას გათავისუფლების შემდეგ? როგორია თქვენი მოლოდინი შევა ნაციონალური მოძრაობა საკანონმდებლო ორგანოში? რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა შემოვა პარტიაში და თუ რომელიმე კონკრეტულ ადამიანს მათ შორის შერჩა ის პრინციპულობა და ჯერ კიდევ არიან იმ აზრზე, რომ მათ არ უნდათ პარლამენტში შემოსვლა, მათ შეუძლიათ კიდევ ერთხელ მიმართონ პარლამენტს მანდატების შეწყვეტის მოთხოვნით. ეხლა უკვე უფრო ადვილი იქნება მათი მოთხოვნის შესრულება. უბრალოდ ამისთვის დასჭირდებათ, რომ ჯერ თავისივე შესული თანაპარტიელები თუ თანაოპოზიციონერები დაეთანხმონ და მე პირობას ვაძლევ, რომ ასეთ 2-3 ადამიანს თუ ასეთები გამოშდნენ, დავეხმარები იმაში, რომ ქართული ოცნების რაღაც ნაწილი მაინც დავითანხმო იმაში, რომ ის მცირე ხმები, რომელიც მათ დააკლდებათ, როცა ოპოზიციას დაითანხმებენ, ну и сине ჩვენგან მეიყო. გასაგებია, ამნისტიაზე თანხმობას არ გამოშიდა. ამნისტიაზე თანხმობას 2-3 კაცი. დიახ, ამნისტიაზე თანხმობას იტყვის ნიკამელია, მოლოდინი როგორი გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ამნისტიას თანხმობა არ ჭირდება,
ამნისტიას ავტომატურად ისყება, ამნისტიის განხილვა ავტომატურად ეხება ყველა ადამიანს, ვინც კი 20 ივნისის ვიცაც 20 ივნის მომხდარ ამბავთან დაკავშირებით ბრალი აქვს აყენებული, იმ კონკრეტული მუხლების გარდა აღარ გავემორებ ახლა ამ მუხლების ჩანათვალს. უბრალოდ იმ ადამიანებს არ შეეხება მხოლოდ, რომლებიც უარს იტყვიან, ანუ თანხმობა არ სჭირდებათ, ავტომატურად ეხებათ, მაგრამ თუ უარს იტყვიან წერილობით, რომ მე არ შემახოთ, იმიტომ რომ მე მინდა ვიბრძოლო სამართლიან სასამართლოში, მაშინ ასეთ ადამიანებს არ შეეხებათ და გარწმუნებთ, ნიკამელი არ იქნება იმ ადამიანებს შორის, რომლებიც უარს იტყვიან, რომ მე არ მინდა რომ შემეხოსო. ანუ დუმილი ამ შემთხვევაში არის თანხმობის ნიშანი და თანხმობა ნიშნავს, რომ ნიკამელიას ზუსტად ისევე უნდა შეეხოს ამნისტია, როგორც ვთქვათ, დანარჩენებს, ვინცაც ბრალი აქვთ წაყენებული. დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად. თავისი სიტყვები უკან წაიღოს. მადლობა რომ პასუხობდით ქრონიკის შეკითხვებს. სოზარ, სუბარი, ქართული